ყოველ სამშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში გადაცემა კულტურული კოდი დათო ოქიტაშვილთან და ნანული სარაჯიშვილთან ერთად. ძელწელ შობას ნათლისღებას ყველაფერს ერთად. გილოცავ და დღეს რაღაც ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს, ძალიან არაჩვეულებრივი ახალგაზრდა, მაგრამ ამ მასთან გადავიდოდით. მე ვფიქრობ, რომ ასეთი ადამიანები, თქვენ სიმბოლური ხარითაც დავიწყეთ დღევანდელი გადაცემა, საუკუნეში ერთხელ იბადებიან. დღეს ქალბატონი ნინო რამიშვილის დაბადების დღეა, მას 100 წელი შეუსრულდა. ნინო და ილიკო აპირებდნენ ძალიან დიდი უბილეს, მაგრამ ამ პანდემიის გამო რასაკვირველია ღონისძიება გადაიწია. მე საქართველოს ულოცავ, რომ ჩვენ გვყავს ერისიამაყი ანსამბლის უხიშულები და მე მინდა, რომ ისინი კარგად იყვნენ და ილიკოს, ქალბატონ ინგას, ნინოს დიდი მადლობა, რომ ისინი აგრძელებენ ბებიის და ბაბუის ამ ტრადიციას. და მე მინდა დავამატო ძვირფასო დათო, რომ რა ბედნიერებაა, სულ ფიქრობდი, რომ ვაიმე მეთქი, აი ნუ მერე უკვე რომ ვეღარ შეძლებენ ბატონი დიდი ილიკო და ქალბატონი ნინო, აი რა იქნება, რა ეშველება ამ ანსამბლს. და ისე მიხარია, რომ ასე ღირსეულად ილიკო როგორი ნიჭიერია, და გუშინ იყო მაგათი კონცერტი ზუსტად და უყურებდი და ნუ აი არ ვიცი რა, ჩვენი ერისია მაყეა და ისე გახარებული ვიყავი, რომ ასეთი ღირსეული გამგრძელებლები ნანუს და ილიკოს ულოცავთ და ღმერთმა რა ვიცი წისვლა და შემოქმედებითი წარმატებები. ეხლა წარვადგინოთ ჩვენი. ეხლა წარვადგინოთ. მე მინდა წარვადგინო არაჩვეულებრივი, აი რომ გიჟდება მთელი ახალგაზრდობა, ისეთი ისაკავს ეხა მოწეული სტუმარი და რამდენი ხანია ურეკავ. ჯერ ადრე უნდა მოსულიყო, მერე რაღაცა კორონას ამბები იყო, მამამისთან შეეშვენ, შეგვეშინდა, თვითონაც შეეშინდათ რაღაცა და დიდი ხნის პაუზის მერე მოკლედ მოვიწვიეთ. ახალგაზრდა პოეტი ბიჭი ივანიშვილი, ჩემი მეგობრების შვილიშვილი, და ვამაყობ, რომ ასეთი კარგი ახალგაზრდობა მოდის და მიხარია, რომ ესე იგი ცხოვრება გრძელდება კარგი კარგი წარმატებებით. მე სულ ძველებს ვიცნობ და ახლებიც, რომ ასეთი ნიჭიერები მოდიან, ძალიან მიხარია. მე და დედამის ერთად გავიზარდეთ ეკა. მართლა? როგორი ცინაურული. 50 დათო ესეთი პატარა ხა? ო აბა. არა. ეკა სწავლობდა 54-ში, ხო და ბაბუამისი სადაც ცხოვრობდა ეკა. გურამ საღარაძე ცნობილი მოჭიდავე, ძამკაცრი იყო და იქ შატალოზე რომ მოვდიოდით, იქ მაგას ეძახდნენ ბოდიშ ამ სიტყვის ბეტონის ესეთი დასაჯდომი იყო და ნუ გურამი ლექციებს გვიკითხავდა ხოლმე. ამდენზე ლეკა შატალოდან გამოპაკი და მე მიხარია, რომ იცი რა შეასაკ, მე ხარ უყურებ ის, რაც ჩვენ დროს ხდებოდა სამწუხაროდ მათ ეს ვერ იგრძნეს, ვერ იგრძნეს კი არა, ნუ ცუდ პერიოდში მოუწია და კი ბატონო. როგორ ბრძანდები? მადლობა, მადლობა, მადლობა მოწვევისთვის, გილოცავთ ახალწელს, ნათლისღება დღევანდელ დღეს გილოცავთ და მე სურთები რა თქმა უნდა მილოცვას ცეკვის დაბადების დღე ყოფილა და კი, ნამდვილად. აუცილებლად ვერთდები ამ ყოველფერს, ისეთივე სავიზიტო, ისეთივე სავიზიტო ბარათია საქართველოსგან, როგორც აი ბევრი სხვა რამე რაც სოფლიოში გავაქვს და ეს ცეკვა ნამდვილად გავა იმ დროში, სადაც რაღაც დიდი უკვდავება ქვია რა. ბიჭი, მე კარგად ვარ, მადლობა. თქვენ როგორ გიკითხეთ? ჩვენც კარგად ვარ და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ჩვენთან ხარ, იმიტომ რომ შენ ხარ იმ თაობის პოეტი, რომელიც ახალგაზრდებს უყვარდა. მე იმიტომ მიყვარ საქართველოს და საქართველოსი ის ჩვენი თაობის ახალგაზრდები, იმიტომ რომ საქართველო თქვენია და თქვენ არის ახალგაზრდები, გადაარჩენს და წაიყვანს ჩვენს ქვეყანას წინ და მე იმედი მაქვს, რომ თქვენ საქართველოს ისტორიაში ახალ ფურცელს წერ და ეს არის ძალიან კარგი და მე ყველა ახალგაზრდა შენის სახელი და შენის სახით მინდა მიულოცო კიდევ ერთხელ, როგორც ქალბატონმა ნანამ თქვა, ახალი წელი შობა დღევანდელი დღე და იყავით ბედნიერები და ჩვენაც შეგვიძლია თქვენს გვერდით ვიქნები და ბოდიშ გიხდი თუ ჩვენი თაობა რაღაც გულს გადკენთ ხოლმე რაღაც, მაგრამ აბსოლუტურად შეიძლება შემიძლია ბოდიში გითხრათ ახალი. მე მიხარია, რომ შენი თაობა აზროვნებს ისე, როგორც უნდა აზროვნებდეს ნორმალური ადამიანი. Ну, ეს მეცილად უკანა თაობის დამსახურებაა ეს ყველაფერი და
ბიჭი შეკითხვა მაქვს ასეთი, სულ მაინტერესებდა, აი პირველი ლექსი რო დაწერე, თუ გასულს რამდენი წლის იყავი? პირველი ლექსი დავწერე ვიყავი 19 წლის. რამდენის? 19-ის. აჰა. 19 წლის ვიყავი და ეს ლექსიც გამოიწვია, ისე როგორც ბევრი რაღაც არაფერმა, ეს ვიჯექი უბრალოდ და თავში გამეულა, ანუ არ ვიცი რატო ვიფიქრე ეს და პირველი აზრი მომივიდა რომ ამდენი ლექსი არის დაწერილი, ამდენი მოთხრობაა დაწერილი, ამდენი საოცრებები არის საერთოდ დაწერილი. იმაზე რასაც ქვია ფურცელი, უბრალოდ ფურცელი. და მე გავიხსენე რომ არავის ჭყალებში მადლობა არ გადაუხდია ამ ფურცლისთვის და პირველი ჩემი ლექსი იყო მადლობა ესეთ ფურცელს რა. რა კაი. ფურცელს აი უცბად მოვიდა ეს მუზა. ცოტრო ტელევიზორს უყურებდი, ჩვეულებრივად ვიჭიკი ჩემთან სახლში და ცარიელი ფურცელი დავინახე, ეს აზრი წამომივიდა, კამამი ციქო იყო, ავიღე ერთი დავწერე პირველი ეს სტროფზე ეგრევე გადავხაზე, მეორე, მესამე და ას მეოთხე იმაზე უკვე დაიწერა, შევინახე, მე მეორე შევინახე, მესამე შევინახე, მე ეკას ვაჩვენე, ეკა მითხრა რომ ეს ვისი ლექსებიო, ჩემი ლექსი. მე გავიდა დრო და დაიჯერა რომ მართლა ჩემია, დავტოვე და დავტოვე და დავტოვე და დავტოვე. რა საინტერესოა. საწყისი ამბავია ხო, ანუ თოცო მეკითხებიან ადამიანს რა რაზე წერ, სიყვარულზე, სიყვარულზე. ყველაფერი ხო სიყვარული რეალურად. შობლები, მეგობრები, გოგო და ბიჭი ხო არის და არის სამშობლო. ანუ ბანალური პასუხია, მაინც წერ სიყვარულზე, ხო, მაგრამ ან სიყვარულს ძალიან ბევრი განშტოებები აქვს. ასე რომ თუ რაღაც არ გიყვარს, სწორი განმარტება, ბოდიში რომ გაწყვეტინებ, ეხა შენ თუ შენი მშობელი არ გიყვარს. არა, რაღაცა თუ არ გიყვარს, ზოგადად ეგრე არ არის დათო ისე და. ხა შეიყვარო ეხლა. აბა. ისე რა ეგრე არ არის და რაც არ გიყვარს და იმას აკეთებ, ყოველთვის ძალიან კარგად ჩანს, რომ ეს ადამიანი ამას აკეთებს ძალით. და როცა აკეთებ იმითი რომ გიყვარს ეს ყველაფერი, შესაბამისად ხარისხის იწევა და სმენელის თუ მაყურებელის ვინც ყავს, იმასთანაც უფრო ახალ კონტექსში მოდიხარ, რადგან აი ეს ორივეს ერთად მოგწონთ ის, რასაც შენ თვითონ აკეთებ. მე ეს მგონია. აი ეხლა ეს პირველ ლექს აი ხა ვთქვა რომ კითხულობ რა ის აგაქ. პირველ ლექს არ ვკითხულობ. არა. იცი რა გავიდა დრო ამის მერე ძალიან დიდი ხანი და ატყობს ხა ადამიანი ყოველთვის რა რაც უფრო დრო გადის და უფრო და უფრო ერთ რაღაცაში ხარ ჩართული. უფრო იხვეწები და მიდის უფრო სხვანაირი გამო და ის პირველი ლექსი და ის დრო რაც აი პირველი ლექსის პერიოდში რაღაცა რამდენიმე ერთად დაწერილი ლექსები იყო და რო ავიღოთ ეს ბოლოს რაც რამდენიმე კვირა ავიღოთ თუ გინდათ არ ვიცი საერთოდ შეიძლება ვერ თქვა რომ ეს ერთ და იგივე ადამიანის დაწერილი ლექსია. აი ბოდიში ხა ჩვენ არ სულში შენთან ესეთ და არ გინდა მე და გაინტერესებს ხო და ხო რა არის რაღაცები რაღაც მე თვითონაც არის აი როგორ არის თქვათ აი უცბად მოდის მუზა თუ აი რაღაც ემზადები რომ დაწერო არა ემზადების პერიოდი არანაირი არ არის აი უცბად და თან მოსვლაც სხვანაირი აი სიტყვაზე ხე თქვათ სადღაც ხა აი თქვათ სიტყვაზე ხე და უცბად მუზა მოდის და უცბად წერ კი ყოფილა ესე სულაში დაბადების დღეებზე ხალხმრავლობაში გასულხარდათ აი კი ყოფილა ესეთი სიტუაციები. უცებ მოდის ხო თან რეალურად დროც არ არის. შეიძლება 3 თვე ვერ დაწერო, 5 თვე ვერ დაწერო და შეიძლება მეხუთე თვის თავზე ერთ დღეში დაწერო 6. დათვლილი გაქვს რამდენი ლექსი გაქვს დაწერილი თუ არ თვლილი? არა. არა? არა. აბა რო ცემ თქვათ ამ ბროშურას ან ციკს როგორ იმაშველი? რაც მაქვს სოდა ზოგადად დაწერილი, იქიდან ამოვარჩიო რამდენიმეცაც მინდა და. და ისე აწლე. კი. ისე არ არის ხა ტომები მოდი ხა შეგაიყვანე მე და ნანული მოგისმეთ ხა და აგერ წერენ გეხვეწები ახალი ლექსი რო ლექსი ხო და ხა ფიქრ რამბედნიერება არასდროს არ მქონია ეს რო აი ეს ნიჭია ნუ ეგა მომი ხო ნახე როგორ უწერია აჰა ხო ნუ ბევრნაირი ამბავი ხა თან ოდესაც მივდივარ ხოლმე სადაც ლექსი და წავიკითხო ბოდიშ გიხდე ხო ხერხულის შეკითხვა დაგის იმიტომ რომ მეც მაინტერესებს იმიტომ რომ არი უნდა მოვიდეს რაღაცა რომ დაწერო ხო ხა ესე უცბად რომ გაკვეთილია რომ დაჭდები და ეხლა ლექსი უნდა დაწერო თქვი ესე არ ყოფილა არა ესე როგორ ეხლა ესეთ ლექს 100 ცალი ლექსი რომ მომიტანოთ რომელიც ერთ-ერთი დაწერილი არის ცალით ანუ აი ეს ეგრე იმ ლექს გამოვიცნობ რომ ეს ესეთი დაწერილია აჰა ყველა ვარიანტი ისე როგორც გამოიცნობთ ალბათ
ბევრ პოეტში უცებ ერთი ქალი პოეტის ლექსი რო იყოს, აუცილებლად გამოიწვია ფემ ლექსი. ეხა აი როგორ არის, არის ლექსები, რომელიც ძალიან გიყვარს ალბათ, ხო? აი უფრო შედარებით უფრო მოგწონს. იცი რა, მომწონს არ მომწონს, არის ლექსები, რომელიც რაღაც კონკრეტულ რაღაცებს მახსენებს, თორე მიყვარს არ მიყვარს, ყველა ხო. მაინც ჩემი დაწერილი. მოდი ლექსი წავაკითხოთ რეკლამის მერე და მანამდე ჯერ კიდე ვისაუბროთ 2 წუთია რეკლამამდე და ვარ საინტერესო. ამ წაგვიკითხოს ახლა ლექსები ელოდება. არა, ხალხი დაელოდოს, კაია, რეკლამის მერე და ა რეკლამა უკვე. მაშინ გაუშვათ ახლა რეკლამა და რეკლამის მერე და ისიც მოვიყვანეთ. ამდენ ლაპარაკს მე და შენ ჯეირანი ვიცე. ყოველ სამშაბათს 13:00-სა და 10:00-ზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში გადაცემა კულტურული კოდი დათო ოქიტაშვილთან და ნანული სარაჯიშვილთან ერთად. დავბრუნდით ეთერში. ხო ხდები როგორი შინაურული სიტუაცია. შეგახსენეთ პოეტთან ბიჭი ივანიშვილთან ერთად. ხო, შინაურული სიტუაცია. დავით, ხო პირდაპირ ამდენად. აუცილებლად, იმიტომ რომ მე მაშინაც ახლა რეკლამაზე საუბრობდით, შენ გულს რაც გაუხარდება, იჩო რადიო მსმენელს და მაყურებელს, Facebook მაყურებელს წაუკეთ სხვათაშორის, რომ იცოდე, ახლა წერე საბერძნეთიდან უყურებს ამას და მკითხვა ძალიან სასიამოვნოა საბერძნეთიდან. გიმოცავს ყველას ჩემთან ამემამული. ყველას. ხო, აი მოდი პირდაპირ, რაზეც გადამეშალა, იმას წავა. ხო, კარგი. ის მიცურავდა გემებზე, შორს და ღრუბლებზე მაღლა. ის ჩემი ბაღის ლურჯ გვირილას გავდა რაღაცით. ის მიდიოდა ყველაზე სწრაფად ოღონდ ტაატით, მუზა მიცურავს გემებზე შორს და ღრუბლებზე მაღლა. ის მოსეს გაშლილი ხელებივით ფანტავდა ტალღებს. ტალღებს კი არა, უფრო ზუსტად ღრუბლების ზვინებს. სილურჯეს ცისას, კრიალა ღმერთს და სხივების მძივებს ის ზღვის გამყოფი კომბალივით ფანტავდა ტალღებს. მოხდენილ პირუეთს მხოლოდ პოეტს უძღვნიდა ახლა. ციურცეკვებში ერკვეოდა ალბათ პოეტი, ის ექსტაშია კალამსას მოწყდა ოღონდ დროებით, მოხდენილ პირუეთს მხოლოდ პოეტს უძღვნიდა რადგან. იმ სამყაროდან, სადაც დაფრინავს უყვება ამბებს, ლურჯ გვირილებში ყვარებია გასხიოსნება, პოეტი ფიქრობს იქნებ მოვიდეს მსგავსი ოცნება იმ სამყაროზე, რომელზეც მუზის იგებდა ამბებს. ის მიცურავდა გემებზე შორს და ღრუბლებზე მაღლა, ის მოსეს გაშლილი ხელებივით ფანტავდა ტალღებს. მოხდენილ პირუეთს მხოლოდ პოეტს უძღვნიდა ახლა იმ სამყაროდან, სადაც დაფრინავს უყვება ამბებს. აა ესეთია მუზა. ჩემი გადმოსახედიდან. ბრავო, ბრავო. ხობა. აა უცბა წაგიყვანა სხვაგან. ხო, აი ესეთი რაღაცა ახალი ნაკადიდან არის ეს ლექსები. აა ესენი ახლა? ესენი, აი ორი ესეთი ბლოკნოტი მიდევს, ეს სხვათა შორის ცოტა მოძველდა. ეს მე მახსოვს, იქ რო ვიყავით ბიბლიოთეკაში შემეგობრებთან ერთად, ხო და აქნა კითხულობდი. კი, ეს ცოტა მოძველდა, ეს ძალიან ძვირფასი ბლოკნოტია ჩემთვის, ნიკო გომოლაურის გარდაცვალების შემდეგ. რომელიღაც მის მეგობარმა ისე აჩუქა, რომ საერთოდ ვერ მოასწრო ვერც ერთი ლექსის დაწერა და გარდაცვალების შემდეგ ნინამ მითხრა, რომ აჰა, ეს შენო და ამაში წერეო და იმის მერე ვცდილობ, რომ მეორე იმიტომ ვიღე, რომ ეს ბოლომდე არ მაგავსებული და ვცდილობ, რომ არ გავაოსო, რომ მერე ის რაღაც არ გადაიდოს. ეს თან და მაგ სპეციალურად დავწერე ნაწილი აქეთ, რომ ეს არ გავაოსო. ჯერობით. აჰა. და ისეთი მოგონებაც არის. აბა, შემდეგი რომ გავაგზავნოთ ლექსები მართლა. მეტი საინტერესოს მეგონე ვერ ფსულებ. ხო. იმიტომ მიყვარს კრიალა ლურჯი. ზღვა არის თითქოს საზე გაკრული. მიწიდან ფიქრობ თავი გაქვს ქუდში. ქუდში კი არა, ზღვაში არგული. მე მართლა მიყვარს ფერი კრიალა. ამბობდნენ ადრე პოეტურია. მე პოეტობის გამო კი არა, შენ გამო უფრო კორექტულია. მე ის ტალღების მიყვარს ფიქრების ტვინის რომ ხეთქა ნეირონები. გემო ენაზე დამდნარ ფიფქების უალიონო შეერნობები. ერთი თოლიაც გადაკრავს ფრთას და შტორმს გიცხადებენ მეკობრეები. გამარჯვებულის გარიყავს განცდას მკვდარი კაპიტნის შეგონებები. მიწიდან ფიქრობ თავი გაქვს ქუდში. ქუდში კი არა, ზღვაში არგული. იმიტომ მიყვარს კრიალა ლურჯი. ზღვა არის თითქოს საზე გაკრული. აა
რა კაია, დედაი გაუგნებული ზივა რა. გავაგზელო? არ ვილაპარაკე. გავაგზელო. ხო, ნუ პოეზია ისეთია, რომ ლაპარაკი ხო. ბიჭო, ჩენი რადიო მსმენელისთვის ეს ძალიან სურპრიზია და ბიჭი, სათაურები არა აქვს. სათაურები დააკვირდი ხო, რა არა აქვს? თითქმის არცერთ ლექს 80%-ს არ არ ვაწეს სათაურს. არ ვიცი. აბა წავიკითხე კიდე რა. წარმოიდგინე, ამ სამყაროში არ გიშველის არაფერი. გარდა ერთი უბრალო დანახვის და გამარჯობის იმ გულწრფელი მოფერების სახის კონტურზე და ხუჭულ თვალზე დატეხილ თმაზე სუყე წარსულის გამოება კუდები აწყოს შორ მომავალში გავისროლე ლექსი ისრებად და უგრძნობ მოგხვდება გადაგფლითავს შუაზე გაკყობს ჩაგეფინება მიუღწევო ნაფიქრ მიზნებად წითელი ვარსკვლავები გაწვიმდება ამაღამ ისე იცოდე პლედები წამოიღე კრამიტზე დავსხდეთ სიმაღლისთვის ვამჯობინებთ ჟირაფის კისერს ცამდე ასასვლელი კიბეები ცოტახნით გახსნეს წარმოიდგინე ამ სამყაროში არ გიშველის არაფერი გარდა ერთი უბრალო დანახვის და გამარჯობის იმ გულწრფელი მოფერების სახის კონტურზე და ხუჭულ თვალზე დატეხილ თმაზე ცივა ბრავო, ბრავო. ცოტახნით. აი ესე, ხო გაგაჩუმე. ცოტახნით გახსნეს საში ასასვლელი კიბეები, ეს სამხედრო რაღაცა და სამ. აბა. ორი მაში. მოლოდეს. სხვაგან წავედი. ხო, ეს არის. ექსკლუზიურად გეტყვით, იმიტომ რომ აქ ჩვენ ვამზადებთ ახლა სტუდიას, სადაც ექსკლუზიურად მოხდება ხოლმე ყველა იმ სიმღერების პრეზენტაცია და ჩვენ ახლა გავიგეთ რატი არა ჩაულებრივად ხოსწორო თქვი რატი კი კი რატი მისი ძმა და იცით რა არის რომ ჩვენ გაგაცნობთ ისეთ ახალგაზრდებს და ისეთ მომღერლებს და ნიჭიერხავს რომელიც თქვა და ესეთ ჩრდილში არიან არ უნდათ მაგრამ ხა მე და მანანაც არსებობენ ეს ხალხი ნამდვილები არიან მე ხა არავის არ ეწყინება ზოგი ისეთ ისე მღერისო ვეუბნები რომ რა გინდა წამოდი რაღაც მაგრამ ეს ძალიან კარგია და ეხა ძალიან დიდი მადლობა გვინდა უთხრათ მალხას რომელიც გულაშ ჩვენი რადიოს ხელმძღვანელს იმიტომ რომ ძალიან არაჩვეულებრივად ეხა ნახეთ მე და ნანული და რიგი უდგას ნანულის და მეც რომ ვინ მოვად და ეს ძალიან კაია რომ ჯორჯია ტაიმსის რადიოს და კულტურული კოდის მეშვეობით ადამიანები გაიგებენ საქართველოსი რომელი ახალი სიმღერა დაიწერა, ვინ შეასრულა, როგორ შეასრულა. ჩვენ მოვიწეთ ახლა ჩვენ რასაც მე და ნანული ვიძახით, მე რკ პარავენ იდეებს, ზოგმა დღის კოდი დარქვა, ზოგმა ღამის კოდი და ამიტომ აი მოპარეს ეს ჩვენ და არაუშავს ახლა ღმერთმა ხელი მოუმართოთ, მაგრამ ჩვენ ახლა ამას ვიძახით და შეიძლება ახლა სხვამ დაიწყოს, მაგრამ არაუშავს. ინიციატორები ჩვენ ვიქნებით. ამიტომ ბატონო მალხას დიდი მადლობა, რომ ველოდებით ამ სტუდიას. დიდი მადლობა. გავაგზავნე ლექსები. შეც მოგეწონა, თორე არ წაიკითხე. ესენი ძირ გორი რთული ხალხი არის. ო, აბა. სიტუაცია თუ არ მოეწონა, მე ვიცი, ხო სწორეს ვიძახი. ხო, რთულია. ზალით რაღაც. მე მგონი მოგეწონა. მოგეწონა. რაში წაიკითხე? შენ მშვენებაზე დასაწერი ტაეპი გაწყდა და ქარიშხალის ამოვარდა ჩემ აივანთან. მან უფრო ზუსტად მოახერხა მიზანში გარტყმა ვიდრე მე. ეს დამალოვები, გაქცევები, თავის დახრები, ან მოვარდნები, ღრიალები წენის, ან ისე შენ უფრო მეტად გადაგაგდა არიჭარხლები ვიდრე მე. და როცა მარტო ბნეოთახში ჩართა მუსიკას, როცა ხელიდან გამოართმევ შენ მაილს საყვირს, მაინც შენზე გაიფიქრებ მეტყვი ნუიზამ. ისევ მე. სახით ლილეო, შენ აჩრდილში მე სულ ვიქნები, მაქსიარულში კარგად უნახავ გამოვშთით ორნი. გამოდის რომ შენ უფრო ჰაერონად გაგეფიქრები ვიდრე მე. ესე იგი ისე უბრალოდ წაიკითხა გეგონება ისე არა ხო თან როგორია იცი რომ ამთავრებს ხო გონია რომ უნდა რაღაცა ისე გაგრძელდეს ისეთ იმას ტოვებს რა ქვია შტაბისტილებას რომ სადღაც გაჩერდა აი ეს ყოველდღიურობა მაგალითად ღრუბლის აკვნედა მთვარე იჭყიტება ძილი შეეპარა ქალაქს ვიღაცის გამო ვიღაც იჭყლიტება ვიღაცამ ყველაფერს მალავს გროშებად ერთგულება იყიდება ალბათ ეს მოხდება ხვალაც დეკემბრის სიცივე იკბინება შუადღის მზე ამას მალავს ვიღაცის გამო ვიღაც იჭყლიტება ალბათ ეს მოხდება ხვალაც აჰა მე მეკაია მეკაია არ გაჩერდე არ გაჩერდე
ხო. და ბოლოს რაღაც როცა წაიკითხა, მე რაღაც კურიოზი მოგვიყევი ჩვენი ეს არის, რა თქვა, ცხოვრების ლექსებთან დაკავშირებით, მე კურიოზი. როცა შენ ჩათვლი, ან ისე ცხოვრებისეული. ჩვენი გადაცემა ხო ხვდები როგორია? კი ბატონო, ძალიან. მე და ქალბატონი ნანული არ ვერევით. ხალხი გვინდა რომ ერთი საათის განმავლობაში ცოტა იქიდან გამოვიყვანოთ აი ამ საგიჟეთი და რაც ამ კორონამ დაგმართა ყველას. ჩვენ ქალაქზე მინდა რომ ერთი ლექსი ვთქვა. აბა. სალამი ძმაო, როგორ შესულხა? მაგრამ იგივე სუნი და გემო. როგორ ახერხებ ყველგან მეტი ხარ? როგორ მიყვარხარ თბილისო ჩემო? როგორ არიან შენი უბნები? ისევ ცელქობენ ვაკედა ვერა? როგორ ახერხებ ყველას უხდები? ყველა გიხდება უკლებლი ყველა. უხ, ნაღვლიანი შეკჭა თვალები. ეთყობა დარდი შენი ბედია. ჭადრებს კიდევ ყავთ ცოლად ქარები, სადაც ბიჭები ქალებს ხვდებიან. ნუ ღელავ ძმაო, კარგად იქნები. შენი სახელი ჩვენი სახლია. ისევ ცეკვავენ თოვლის ფიფქები იანვრის თვეში, როცა სწალიათ. თვარეულივით ყველა ქუჩაზე ვკოცნი მისამართს დაწერილს შენზე. ისე მიყვარხარ კოხთა თბილისო, როგორც პატარებს დამალვა სხვენზე. ხო, მომიკითხე შენი ძმაკაცი, უშენოდ იცი როგორ დაშრება და ისტორიის მთელი აბზაცი ვიღაც სხვა ხალხის ხელზე დარჩება. სულს მოვრთხილდი ჩემო თბილისო, წავედი ხა დავწერ იმაზეც, შენ რომ მითხარი ეგ სულ ივლისო, როცა დავოცემისი სინაზე. რა მინდა იცი ხა უხერხული არ მინდა შეკითხვა დავსვა. აი არ გაგჩენია სულიო შენს ლექსებზე ვიღაცამ სიმღერა დაწეროს? არსებობს სიმღერები. რა? ა მართლა? მართლა, ვინ? არაერთი. ვინ? მინდა წერა? ვინ მღერა? სალომე კორკოტაშვილი, ბინო ქათამაძე, დათო არჩვაძე. მართლა? დედა. ხო, აი რასაც უნდა გამოაცხადო ხო, მაგრამ აი აი მაგი უნდა ვთქვა. არასოდეს არ აცხადებენ. აი კომპოზიტორს, არა, ეხლა შემოვიდეს ისეთი აცხოთებული ვარ. არ შეიძლება, აი მაგათ და რა სიმღერაა ეს? ნაწილი არის ჩემი ლექსებზე დაწერილი, ნაწილი არის კომპოზიტორის მუსიკა მქონდა და მოუნდათ მათ რომ ტექსტი ყოფილიყო ჩემი და არა, ერთი სიმღერა არის. აი, ჯერ სიმღერა დაიწერა და მე ისეთი ზოგი ესეთერ ზოგი ის. მე უფრო სიმართლე გითხრათ, მირჩევნია მუსიკაზე დავწერო, მაგრამ სალომეს შემთხვევაში იყო რომ დამირეკა და ესე რა ბიჭი ეწოს, მოდი რაღაც საქმე მაქვს და ნუ მივედი ტექსტიანა ლექსი, ერთ-ერთი ლექსია. არსებობს ინტერნეტში ეს სიმღერა? არჩვაძის რომელია? არჩვაძეს არის ნინო, რომელსაც მღერის, მიყვარხარ ქვია ესე, ნინო ქათამაძე მღერის ამ სიმღერას. ნინო ქათამაძე? იქნებ თხოვო ჩვენს იმას მოძებნეთ რა ეგ სიმღერა. ფოტოშორის ბოლო ტექსტი რომელზეც ვიმუშავე იყო ჩემ ერთ-ერთი საყვარელი ადამიანის გიოხუციშვილის ბოლო სიმღერას გაპარიყო გემახსოვრებათ ის რომელიც ჩაწერა კლიპიც არის. აა ეს გიოხუციშვილის გაპარიყო. და სიმღერა ვისია? თითო მუსიკა. მუსიკა ესე ქვია ზღაპარიყო. ზღაპარიყო ქვია და მე ბოდიშვილი, აი ხა ჩვენც მე ამ სფეროში ვარ, რა ვიცი როდიდან. არა, ნუ აქ ისეთი სხვა რაღაცას ვიძახირო. იმიტომ კი არა, რომ მე ყველა მომღერალს პატივს მომ და ჩემს მეგობრები არა, მაგრამ აუცილებლად, იმიტომ რომ შენ ხა ისეთი ლექსები წაიკითხო, რომ როდესაც პოეტის ლექსი ამღერდება, ესე იგი ეს პოეტისთვისაც კარგია, მაგრამ საზოგადოება მქონდა იცოდეს, რომ თქვა. ხო, სხვა შეშ ნუცა ზალადის ბოლო ალბომშიც არის სიმღერა, რომელიც დავწერე ტექსტი ამ სიმღერაზე. მე არ ვარ ეს ტექსტების. არა, იცი რა, კომპოზიტორი, არც კომპოზიტორებს არ აცხადებენ. ამაზე ლელა წურწუმია სიმღერა. რა შეშა ლელა წურწუმია მიმღერა, თორე კომპოზიტორი ვინ არის? აი ესე აცხადებენ იმის მიხედვით რა, რომელ მომღერალმა არ არის სწორე. ხო. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება კომპოზიტორს არ აცხადებენ, პოეტს არ აცხადებენ. შეიძლება ბევრი საკითხი სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში რაღაცნაირად დაუფასებელია. დათო შენ უნდა ითავე რა. მე ხა გავალ ეს პირველად ხდება ერთი რამდენი და მე ხა მოძებნი გიოხუციშვილის სიმღერას ზღაპარიყო. ზღაპარიყო ესე ქვია კი. მანამდე წაიკითხავს ლექსს. წაიკითხავს და ჩვენ ამი დავამთავროთ მერე. კი ბატონო. ბიჭი წაიკითხე ახლა ისეთი. რაც შენ გინდა, მე არაფერს არ მე კი ვიცი შენი ლექსები მაქვს, მაგრამ შე რომელიც დაგეხარდება. მე მაქვს სიშორის იმდენად განცდა. არადა შენ ხარ ძალიან ახლოს. ჩემ გულს შენ სულზე მოუნდა ჯვარცმა, გოლგოთის გზაზე ყველამ რომ ნახოს.
მე მაქვს განცდები იმდენად ცივი, არა და თბილა, როდესაც აქხარ. ყელზე მზეებით აცმული მძივი, კერძზე ღილები სამყაროს თავსხმა, მე განცდა შემჭამს უიმედობის. იმეც დაუტოვებ მგელივით მშიერს, მინდა გაიგო გემო დედობის, ნაკვთების მაინც თუ ართვლით იერს. ასე შორეულ ფიქრებში ფრინავს, შეუკაზმავი ცხენი საღარა, ცხრამთას გადასულს ერთი რამ ხიბლავს, რომის დარჩება განცდის ამარა, არც სიშორეა საშიში, ხალხომ, არც ცივი განცდა უიმედობის. თუ კი თქვენ გულში ვიღაცა სახლობს და შეერა თქვენი ბავშვის დედობის. ბიჭი, რაღაცა მინდა რომ კითხო, სულ რამდენი ლექსი გაქვს აწერილი? თუ ადაგითვლია? არ დამეთვლია, მაგრამ ეჭვი მაქვს რომ 100-ზე მეტი არის. რამდენი? 100-ზე მეტი არის. 100-ზე მეტი არის. იპოვე ისა? კი, კაცო, ნინო ქათამაძეც ვიპოვეთ. მართლა? ამ უნდა იქ არ არის ყველაფერს. ვა, რა კაი, გაუშვებენ? კი, აბა. ვა, რა კარგია. იცი რატო რომ ჩვენი რადიო მსმენელი და იგივე ვინც გიყურებს ამ Facebook გვერდზე რადიო ჯორჯია ტაიმსის, ისინიც გაუკეხა მწერლი, ნუ არ ვიცოდით, იმიტომ რომ არ შეიძლება. მე შენიშნის ოღონდ კეთილი შენიშნათ მინდა უთხრა მომღერლებს, იმიტომ რომ იცით რა არის, ოდესაც გამოდიხარ და ეგ როგორც ქალბატონმა ნანული ბრძანა, რომ აცხადებს მღერის, ეხლა ესა თუ ის მღერის რას ნიშნავს? მღერის კომპოზიტორის და პოეტის დაწერილ სიმღერას, ხო? მე ფიქრობ, რომ ეს ადამიანებიც უნდა, აი ხა გაუშვათ ნინო ქათამაძის სიმღერა, მეც არ ვიცი უნდა მოვისმინო. Tari shakwetra Lulu na no more Uedi akap Tari ya Tui mi ani The biri Toli ebi Kuma Fao Arvin daro Shens magi urat pao Sigara da garu julitsa karshi chasi spandevi გავიგეთ ახლა ეს ჩვენ ის არის საქმე რომ არ ვიცოდით, მაგრამ ბოლოს მხიარულ ნოტაზე დავამთავრებთ ჩვენი უსაყვარლეს. მე სულ მგონია რომ ხუთი შვილი სადღაც უნდა შემოვიდეს, აი მე არ ვიცი, ეს რაღაც ძალიან დიდი ტრაგედია იყო და იმ სიმღერაც დავამთავრებ და მე და შენ მიუძღვნათ ჩვენ საყვარელ ნანულის, იმიტომ რომ რამოდენიმე დღის წინ დაბადების დღე ქონდა. ხო და ამიტომ ამ სიმღერით დავამთავრებ, გილოცავთ დაბადების დღეს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. და იყავი ბედნიერი და რადიო ჯორჯია ტაიმსი გილოცავს სულ ყველა და ყველას გვიყვარხარ, იმიტომ რომ შენ ხარ ისტორია, ისტორიას კიდე გაფრთხილება უნდა. თქვენთან ერთად. აუცილებლად. მარტო არ მინდა ცხოვრება თქვენთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ჩვენ ბოდიშ გიხდით, იმიტომ რომ შეგვექნება ახალი სტუდია და უკვე რატი შეგილია გადაცემა ექსკლუზიურად მისი მეგობრები მოვლენ ჩვენთან ამ სტუდიაში და ჩაწერენ და მივეხმარები და რამდენი ხალხი გვაქვს უკვე ნანული სია აქვს უკვე ჩამოწერილი და ხო და მალე გადავიდეს ეს კორონა. მე მინდა დავაანონსო რომ ჩვენ არაჩვეულებრივი სტუმარი გვეყოლება იქითა სამშაბათს ხალბატო მიირმა ნიორაძე და ნახოთ იმიტომ რომ ახალი წლიდან ჩვენ რაღაც მე და ხალბატო ნანული მინდა სხვა ფორმატით ამ გადაცემას უფრო სხვა ფორმატი მიცე და მე და რადიო ჯორჯია ტაიმსი ბიჭი აუცილებლად ვინც გისმენ და გიყურებს შენ გილოცავთ კიდევ ერთხელ დაბადების დღე და ეს სიმღერა შენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოგზანებისთვის, გენაცვალე, ძალიან დიდი მადლობა და შემოქმედებითი წარმატებები და ჯანმრთელობა. მე კი არაფერი არ გაკეთე. დიდი მადლობა. ვინაპირს ფერები ხრებია და ჩვენ ადგილზე ახლა სხვა წვილები ხვდებია.
მაგონდება ისე დღეების არსული სიგიჟე ძალხებში და ცხელი ზაფხული ზაპარიხო ოსნებები აფთარიხო გული სიყვარული ისე ამღერდა სანაპირო ზისხივები დგაფთარიხო და ეს ყვაც ჩვენ სახით აღელდა ყოველ სამშაბათს 13:00-სა და 10:00-ზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში გადაცემა კულტურული კოდი დათო ოქიტაშვილთან და ნანული სარაჯიშვილთან ერთად.